თბილისის მერი დავით ნარმანია გარემოს ეროვნული სააგენტოს უფროსთან და დარგის სპეციალისტებთან ერთად მდინარე ვერესაუში ადრეული გაფრთხილების სისტემის მიმდინარე სამუშაო პროცესს გაეცნო. სააგენტოს სპეციალისტებმა ვერესაუში და მის მიმდებარე ტერიტორიაზე წყლის დონის მზომი და ნალექმზომი მოწყობილობები დაამონტაჟეს. ინფორმაცია მეტეოროლოგიური და ჰიდროლოგიური მახასიათებლების შესახებ სადამკვირვებლო ქსელებიდან გარემოს ეროვნულ სააგენტოს ონლაინ რეჟიმში მიეწოდება და მდინარე ვერესაუში შესაძლო წყალმოვარდნების პროგნოზის ხარისხის გაზრდას უნდა შეუწყოს ხელი. აღნიშნული მოწყობილობები თბილისის მერიისა და პოლონეთის მთავრობის თანადაფინანსებით განხორციელდა. გარემოს ეროვნულმა სააგენტომ პოლონეთის მთავრობისა და თბილისის მერიის დახმარებით შეიძინა სპეციალური თანამედროვე მოწყობილობები, ეს არის ნალექის მზომები, წყლის დონის მზომები. ჩვენ გვაქვს რამდენიმე ლოკაცია ძლიანად მდინარე ვერეს ხეობაში, სადაც ვაკონტროლებს ნალექების რაოდენობას და წყლის დონეს. თემა მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ჩვენ დროულად მივიღოთ ინფორმაცია ნალექების რაოდენობის და შესაბამისად მისი ზრდის შესახებ. სანიაღრო სამსახური ინტენსიურ რეჟიმში წმინდავს სანიაღრე არხებს და სხვადასხვა ადგილებში, სადაც არის გაკვირული, ასე ვთქვათ, შეზღუდები, ბუნებრივია შეზღუდები, თავისუფლება იმისათვის, რომ სადმე შეტყობა არ მოხდეს.